ამერიკის შეერთებულ შტატებში საპრეზიდენტო არჩევნები ყოველთვის ძალიან დიდ ინტერესს იწვევს მსოფლიოს მასშტაბით. წელს ამ კუთხით დიდი მოლოდინები და დაძაბულობა იყო. ამერიკის 46 პრეზიდენტი კი ჯო ბაიდენი გახდა. მისი ოპონენტი დონალდ ტრამპი კი არსებულ შედეგებს დღემდე არ ცნობს. ბაიდენმა პრეზიდენტობის პირველივე დღეს ტრამპის მიერ დაწესებული არაერთი შეზღუდვა გააუქმა. სატელეფონო საუბრის დროს რუსეთის ფედერაციის პრეზიდენტ ვლადიმერ პუტინთან განიხილა უკრაინის დღევანდელი მდგომარეობა. მტკიცე მხარდაჭერა გამოხატა სუვერენიტეტის ნაწილში, თუმცა საქართველოზე სიტყვა არ უთქვამ. საქართველოში ბაიდენის ადმინისტრაციის მიმართ დიდი იმედები არსებობს აღნიშნულ კონტექსტში და ბუნებრივია საქართველოს საკითხის არ გაჟღერებამ უსიამოვნო განცდადატოვა. ამერიკის შეერთებულ შტატებში წინასაარჩევნო გარემო ბაიდენი, როგორც 46 პრეზიდენტი და მისი ხედვა გლობალური პოლიტიკის კონტექსტში, კაპიტოლიუმში არჩევნების გაყალბების აღიარების მოთხოვნით ტრამპის მხარდამჭერების შეჭრა, შეერთებული შტატები და საქართველოს ურთიერთობა. ამ და სხვა მნიშვნელოვან საკითხებზე ჰეშთეგის სტუმარია გიგა ჯოხაძე, ის საგარეო პოლიტიკის საბჭოს მკვლევარია. გიგა, მოგესალმებით. მადლობა, მოწვევით. გიგა, საღამშვიდობისა, მადლობა კიდევ ერთხელ რომ ხართ ჩვენთან ერთად. პირველი კითხვა იქნება შემდეგი. მთელი მსოფლიო ზოგადად ამერიკის შეერთებულ შტატებში მიმდინარე საპრეზიდენტო არჩევნებს ყოველთვის ძალიან დიდი გულისყურით აკვირდება, აინტერესებს, თქვა, შედეგები როგორ განვითარდება, თუმცა წელს განსაკუთრებით დიდი მღელვარება აღინიშნებოდა. ამ კუთხით, თქვა, რა პროცესები უძღოდა ამ ყველაფერს წინ და თქვა, ესეთი განწყობები რამ განაპირობა? უპირველეს ყოვლისა 2020 წლის არჩევნები მართლაც უპრეცედენტო მნიშვნელობის მოვლენა იყო არამხოლოდ ამერიკის შეერთებული შტატების, არამედ მსოფლიოს, ასე ვთქვათ, პოლიტიკაში, რასაც მრავალი გამოწვევი მიზეზი ჰქონდა. უპირველეს ყოვლისა ეს არის, რა თქმა უნდა, ტრამპის პრეზიდენტობა. ტრამპის პრეზიდენტობა, ასე ვთქვათ, იყო ეს მისი ხელისუფლებაში ყოფნის 4 წლის მანძილი იყო საკმაოდ პოლარიზებული და ამან გაყო, ასე ვთქვათ, ორნაწილად ამერიკული საზოგადოება. ასე ვთქვათ, ტრამპის ასევე საგარეო პოლიტიკას ხაზად გასდევდა არათანმიმდევრულობა და იზოლაციონიზმი, რამაც გამოიწვია მსოფლიოს გარკვეულ ნაწილთან ამერიკის შეერთებული შტატების დაშორება, ასე ვთქვათ, და ამერიკის შეერთებული შტატების საერთაშორისო პრესტიჟის, ასე ვთქვათ, კვეთრად შემცირებას და მთელი მსოფლიო ცხადია აკვირდებოდა დიდი გულისყურით ამ მოვლენებს. აინტერესებდა ისე ტრამპი გამარჯვდა თუ გამარჯვდა ბაიდენი, როგორი იქნებოდა მთელ მსოფლიოსთან ამერიკის შემდგომი პრეზიდენტის ურთიერთობები და ასე შემდეგ. გიგა, ასევე საყურადღებო დეტალია ტრამპის განცხადებები არჩევნებამდე, წინასაარჩევნო პერიოდში, როდესაც ის საუბრობდა იმის შესახებ, რომ იყო შესაძლებელი არჩევნების გაყალბება, ასე ვთქვათ, და ამის შესახებ არაერთი განცხადება ნახეთ ჩვენ. შესაბამისად, ის ძალაუფლების დათმობას მარტივად არ აპირებდა. რა განაპირობა ამგვარმა რიტორიკამ? როგორც ნახეთ, 6 იანვრის მოვლენები, ასე ვთქვათ, უფრო დეტალურად რომ მიმოვიხილოთ, რა მოხდა და რამ განაპირობა ყოველივე. ცხადია, მადლობა კითხვისთვის. როგორც უკვე თქვენ აღნიშნეთ სწორადაც, პრეზიდენტი ტრამპი, ასე ვთქვათ, არჩევნებამდე უკვე რამდენიმე თვით ადრე საუბრობდა იმაზე, რომ არჩევნები შესაძლოა გაყალბებულიყო ამერიკის შეერთებულ შტატებში, რაც, ასე ვთქვათ, რბილად რომ ვთქვათ, არ იყოს სწორი მიდგომა, რადგანაც ჩვენ ვიცით ამერიკის შეერთებული შტატების ინსტიტუტები რამდენად მყარია და ეს ყველაფერი მიზნად ისახავდა მხოლოდ და მხოლოდ ერთ რაღაცას, შეემზადებინა მისი ამორჩეველი იმისათვის, რომ თუ ის არ გამოიმარჯვებდა, ასე ვთქვათ, რაღაც განვითარებულიყო უფრო მეტად სხვანაირი სცენარი, ასე ვთქვათ, ტრამპს უნდოდა მისი მხარდამჭერების მობილიზება ყველანაირი საშუალებით. იმისათვის, რათა შეენარჩუნებინა პრეზიდენტობა ყველანაირი საშუალებით და ამა როგორც უკვე თქვენ აღნიშნეთ, საფუძველი დაუდო, ასე ვთქვათ, უფრო რაღაც რადიკალურ მოვლენებს და პოლარიზაციას ამერიკული საზოგადოების ორ ნაწილად გაყოფას და გახლეჩას, რაც ასევე გამოვლინდა, როგორც უკვე ზემოთ აღნიშნეთ, 6 იანვარს განვითარებულ მოვლენებში, როდესაც ტრამპის მომხრეები შეიჭრნენ კაპიტოლიუმ შენობაში, მოხდა სრულიად უპრეცედენტო რამ ამერიკის შეერთებული შტატების ისტორიაში და ზოგადად ტრამპის განცხადებები ხელს უწყობდა ამერიკული საზოგადოების დანაწევრებას და არა გაერთიანებას. შესაბამისად სწორედ ამან გამოიწვია ტრამპის ძირითადად ხისტმა განცხადებებმა გამოიწვია ის ძირითად მოვლენები, რაც 6 იანვარს ჩვენ ვიხილეთ კაპიტოლიუმის შენობაში.
და ზოგადადაც შეიძლება ორი სიტყვით რომ შევაჯამოთ, ანუ კონკრეტულად ის საკითხი, ამ დონალდ ტრამპის 4-წლიანი მართველობა ძირითადად გამოირჩეოდა იმით, რომ ის ძირითადად მიმართული იყო მისი მომხრეების მობილიზაციისაკენ, ამერიკული საზოგადოების ორ ნაწილად გაყოფისაკენ, რამაც საბოლოოდ მიგუყანა იმ მოვლენებამდე, რა მოვლენებიც მოხდა ამერიკის შეერთებულ შტატებში. საბოლოო ჯამში ყველაფრის მიუხედავად, ჩვენ ვიხილეთ შემდეგი სურათი, რომ ჯო ბაიდენი არის ამერიკის შეერთებული შტატების 46-ე პრეზიდენტი, ხო? ჩვენ ვისაუბრეთ ტრამპის ბოლო 4 წელიწადზე, თქვათ მის ფიგურაზე, ეხლა კი აუცილებელია, მოკლედ ვისაუბროთ ჯო ბაიდენზე, მის პოლიტიკურ გამოცდილებაზე. დიდი პოლიტიკური გამოცდილება აქვს და თქვენ როგორ შეაფასებდით, ვინ მოვიდა ამ შემთხვევაში ამერიკის შეერთებული შტატების სათავეში და როგორ შეიძლება მისი თქვათ ეს გამოცდილება აისახოს ამერიკის შეერთებულ შტატებზე, მის ნებისმიერ გადაწყვეტილებაზე და ასევე გეოპოლიტიკურ ხედვაზეც? ცხადია, მადლობა კითხვისთვის. ასევე ტრამპისგან განსხვავებით, ახალი პრეზიდენტი, 46 პრეზიდენტი ჯო ბაიდენი საკმაოდ დიდი პოლიტიკური გამოცდილებით არის, ასე ვთქვათ, აღჭურვილი. იგი დაახლოებით 40 წელზე მეტი არის ამერიკის პოლიტიკაში, არის აქტიურად ჩართული და დიდი ხნის მანძილზე იყო სენატორი დელავერის შტატიდან. შესაბამისად, მას აქვს დაგროვილი საკმაოდ დიდი გამოცდილება, როგორც საშინაო პოლიტიკის, ასევე საგარეო პოლიტიკის კუთხით. რაც შეეხება კონკრეტულად საგარეო პოლიტიკას, რას უნდა მოველოდეთ ბაიდენის ასე ვთქვათ საგარეო ხედვიდან? მე პირადად ვფიქრობ, რომ რამდენიმე ძირითადი ფაქტორი შეიძლება გამოიყოს ამ მიმართულებით. პირველ რიგში მგონია, რომ ჯო ბაიდენი შეეცდება მთელ მსოფლიოსთან, ასე ვთქვა, ტრამპის პერიოდში დაკარგული კავშირების აღდგენას, რამაც, როგორც ზემოთ აღნიშნეთ, მნიშვნელოვნად შეასუსტა ამერიკის გლობალური პოზიციები და მისი საერთაშორისო პრესტიჟი. მეორე მნიშვნელოვანი ფაქტორი, რაც შეიძლება იყოს დამახასიათებელი ბაიდენის საგარეო პოლიტიკისთვის, ეს არის, მე ვფიქრობ, პრინციპებზე და საერთაშორისო სამართლის ნორმებსა და პრინციპებზე შემოგრუნება და მასზე დაფუძნებული საერთაშორისო წესრიგის აღდგენა. ბაიდენი მგონია, რომ მის, როგორც მის პარტნიორებთან, ასევე სხვა ავტორიტარულ რეჟიმებთან ურთიერთობაში იმაზე უფრო მეტად მომთხოვნი და მკაცრი იქნება, ვიდრე ეს წინა ორი პრეზიდენტი იყო, გულისხმობ ობამას და დონალდ ტრამპს. ასევე ვფიქრობ, რომ ბაიდენის ძირითადი გამოწვევა იქნება ერთგვარი საგარეო პოლიტიკური ევროპასთან ურთიერთობების აღდგენა, ეს ტრანსატლანტიკური სოლიდარობის აღდგენა. და ვფიქრობ, რომ გლობალურ კონტექსტში ყველაზე მეტად ჯო ბაიდენი შეეცდება ამერიკის შეერთებული შტატების, ესე იგი, ძალთა ბალანსის კუთხით არსებული სტატუს-კოს შენარჩუნებას ერთი მხრივ და მეორე მხრივ ლიბერალურ დემოკრატიულ მსოფლიო წესრიგის შენარჩუნებას. რაც შეეხება კონკრეტულ საგარეო პოლიტიკურ ნაბიჯებს, მე ვფიქრობ, რომ მომავალი რამდენიმე თვის მანძილზე ბაიდენი პირველში შეუერთება ირანის ბირთვული პროგრამის შეთანხმებას, რომლიდანაც დონალდ ტრამპმა ამერიკის შეერთებული შტატები ევროპელ მოკავშირეებთან შეუთანხმებლად გამოიყვანა. ასევე პალესტინა-ისრაელის საკითხზე ვფიქრობ, რომ ჯო ბაიდენი მნიშვნელოვნად შეეცდება, რომ ასე ვთქვათ, ორი სახელმწიფოს მოდელი აღადგინოს, რომელიც გულისხმობს პალესტინისა და ისრაელის მშვიდობიან თანაარსებობას. ასევე, როგორც ვიცით, ჯო ბაიდენი საბოლოო დაასრულებს ერაყის, ავღანეთთან, სირიიდან ამერიკული ჯარის გამოყვანის პროცესს. დიახ, გიგა, ასევე ძალიან საინტერესოა, დიდი ინტერესით ადევნებდნენ თვალს გასულ 8 დღეს, თუ რა გადაწყვეტილებებს და რა ნაბიჯებს გადადგამდა ჯო ბაიდენი. რამდენიმე შემთხვევა, ასე ვთქვათ, უკვე მიმოვიხილეთ წინა კითხვის ფარგლებში. საინტერესოა კონკრეტულად საქართველოსთან მიმართებაში რა ხედვა შეიძლება იყოს, როგორ შეიძლება განვითარდეს მომავალი, ასე ვთქვათ, და განსაკუთრებით რა შანსები და რა მომენტებზე უნდა გავამახვილოთ ყურადღება შემდეგ 4 წელიწადში. კი ბატონო, გასაგებია. რაც შეეხება ზოგადად ბაიდენის საგარეო პოლიტიკას საქართველოსთან მიმართებაში და კონკრეტულად ენტონი ბლინკენის ფიგურას, რომელზეც ახლა აუცილებლად უნდა ვისაუბროთ ორი სიტყვით, რადგან ეს არის ადამიანი, რომელიც წარადგინა ბაიდენმას სახელმწიფო მდივნის პოზიციაზე და სენატმაც მას მხარი დაუჭირა და დაამტკიცა. მნიშვნელოვანია, როგორი დამოკიდებულება აქვს ენტონი ბლინკენს და ჯო ბაიდენს საქართველოსთან დაკავშირებით. ამ შემთხვევაში მე ვფიქრობ, რომ გვაქვს, ასე ვთქვათ, ზომიერი ოპტიმიზმის საფუძველი. იქიდან გამომდინარე, რომ როგორც ჯო ბაიდენი, ასევე მისი სახელმწიფო მდივანი ტონი ბლინკენი კარგად იცნობენ ჩვენ რეგიონს, სამხრეთ კავკასიის რეგიონს და კონკრეტულად საქართველოს პრობლემატიკასაც კარგად იცნობენ. ისინი არიან, ასე ვთქვათ, საქართველოს სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობის
მხარდამჭერები, ასევე ისინი მხარს უჭერენ საქართველოს ევროატლანტიკურ ინტეგრაციას და უნდათ რომ საქართველო იხილო ნატოსა და ევროკავშირში. ძალიან საინტერესო იყო ასევე ენტონი ბლინკენის მოსმენა სენატის წინაშე. როდესაც მან ისაუბრა კონკრეტულად საქართველოზეც, კონკრეტულად სამხრეთ კავკასიის პრობლემებზეც და მან აღნიშნა ის, რომ თუ საქართველო გააგრძელებს ასე თქვა წინსვლას და ნატოს სტანდარტებთან დაახლოებას, როგორც სამხედრო ასევე პოლიტიკური თვალსაზრისით და იგი ასევე გააგრძელებს საკუთარი განსაკუთრებული წვლილის შეტანას კოლექტიური უსაფრთხოების მშვიდობის საქმეში, მაშინ ალიანსის კარი უნდა დარჩეს აუცილებლად ღია საქართველოსათვის. ასევე მნიშვნელოვანი იყო მისი პოზიცია რუსეთთან მიმართებაშიც. მან აღნიშნა ის, რომ რუსეთის აგრესიას მეზობელი ნატოს არაწევრი სახელმწიფოებისადმი განაპირობებს სწორედ ის ფაქტი, რომ ისინი არ არიან ასე ვთქვათ ნატოს წევრი სახელმწიფოები და თუ ჩვენ ამ სახელმწიფოებს გავაწევრიანებთ ნატოში და ისინი გახდებიან ნატოს თავდაცვითი ქოლგის ბენეფიციარები, ასე ვთქვათ, ეს რუსეთის კრემლის აგრესია მათ მისამართით არა თუ გაიზრდება, არამედ უფრო მეტად შემცირდება. ამ ყველაფრიდან გამომდინარე მე ვფიქრობ, რომ საქართველოს აქვს ასე ვთქვათ ზომიერი ოპტიმიზმის საფუძველი. ცხადია მხოლოდ და მხოლოდ იმ დაშვებით, რომ საქართველომ აუცილებლად უნდა გააგრძელოს პროგრესი, გაფართოება დემოკრატიის კუთხით. როგორც უკვე ზემოთ აღნიშნეთ, ბაიდენის საგარეო პოლიტიკის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი სავარაუდო მახასიათებელი შეიძლება იყოს საერთაშორისო სამართლის და პრინციპების ნორმებზე დაფუძნებული საერთაშორისო წესრიგის აღდგენა. შესაბამისად, საქართველომ უნდა მოახერხოს აუცილებლად პროგრესი და განვითარება, როგორც სამხედრო ასევე პოლიტიკური თვალსაზრისით. შესაბამისად, თუ საქართველომ არ აღმოფხვრა ის პრობლემები, რომელიც არსებობს საქართველოში დღესდღეობით დემოკრატიზაციის კუთხით, კანონის უზენაესობის კუთხით და ზოგადად პოლიტიკური შემადგენელის კუთხით, საქართველოს ძალიან გაუჭირდება ერთ მხრივ ევროატლანტიკურ სტრუქტურებში გაწევრიანება, ხოლო მეორე მხრივ ამერიკის შეერთებულ შტატებთან ორმხრივი ურთიერთობის განვითარება, იქნება ეს თავდაცვის, პოლიტიკური, ეკონომიკური თუ სხვა ძირითადი მიმართულები. ამიტომ ზოგადად შეჯამებისთვის რომ ვთქვათ და აღნიშნოთ, საქართველოს შესაძლოა ჰქონდეს ზომიერი ოპტიმიზმის საფუძველი და გარკვეული მოლოდინები ბაიდენის ადმინისტრაციასთან ურთიერთობის თვალსაზრისით, თუმცა მე ვფიქრობ, რომ საქართველომ იმისათვის, რათა ასე ვთქვათ, ბაიდენის ადმინისტრაციის ყურადღება უფრო მეტად დაიმსახუროს, აუცილებლად სჭირდება მას, რომ დემოკრატიის კონსოლიდაციის თვალსაზრისით გადადგას დიდი ნაბიჯები და ჰქონდეს მნიშვნელოვანი პროგრესი ამ მიმართულებით. ეხლა გიგა, ძალიან დიდი მადლობა საუბრისთვის. ჩვენს მაყურებელს შევახსენებთ, გიგა ჯოხაძე საგარეო პოლიტიკის საბჭოს მკვლევარი იყო, ჰეშთეგის სტუმარი. ჩვენ საუბრობდით ამერიკის შეერთებულ შტატებში მიმდინარე პოლიტიკურ პროცესებზე, ვისაუბრეთ ბაიდენის როგორც ამერიკის შეერთებულ შტატების პრეზიდენტის ფიგურის შესახებ, მისი ადმინისტრაციის შესახებ და ასევე ამ კონტექსში ამერიკისა და საქართველოს საქართველოს სამომავლო გეგმების შესახებ. გიგა, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის.